ნამახვანჰესის მშენებლობის მოწინააღმდეგეების მიერ მშენებელი კომპანიისა და ხელისუფლებისთვის მიცემული ულტიმატუმის ვადის ათვლა დაწყებულია. სამთვიანი პროტესტის მონაწილეები აცხადებენ, რომ თუ კომპანია სამუშაოებს ისევ გააგრძელებს, მაშინ ორ კვირაში ქუთაისში ქალაქის პიკეტირებას მოაწყობენ. გამაფრთხილებელი მასშტაბური აქცია ქუთაისში გუშინ გაიმართა. აქციის შემდეგ დაპირისპირება იყო აქტივისტებსა და პოლიციას შორის. ეკა ფხაკაძეს ვრთავთ ახლა პირდაპირ ეთერში სოფელ ნამახვანში იმყოფება. ეკა, პირველ რიგში გითხარი, რა ხდება ახლა ადგილზე? დიახ, თეონა, მანამდე გეტყვი, რომ აქციის, გუშინდელი აქციის ორგანიზატორები აცხადებენ, რომ ის მეტნაკლებად აგრესიული ჯგუფი, რომელსაც გუშინ ხეობაში მოუხთა დაპირისპირება პოლიციასთან, საერთოდ არ იმყოფებოდა ქუთაისში აქციაზე და სიტუაციის განმუხტა სწორედ აქციის ორგანიზატორებმა შეძლეს, რომლებიც აქციიდან ბრუნდებოდნენ ხეობაში. რაც შეეხება დღევანდელ დღეს, ჯერჯერობით კომპანია ენკას არ დაუწყია სამშენებლო პროცესი, ამიტომ ჯერჯერობით აქ სიმშვიდეა. 127 დღეა უწყვეტი პროტესტის ხეობაში. გუშინდელი აქციის მონაწილეები ელოდებიან ხელისუფლების პასუხს ულტიმატუმზე. იცით ალბათ, რომ მოთხოვნები ძველებურად უცვლელია. ეს არის შეწყდეს ჰესის მშენებლობა, გავიდეს ხეობიდან კომპანია ენკა, მაგრამ არის ერთი, როგორც ჩანს, ამ ადამიანებისთვის განსაკუთრებით მნიშვნელოვანი მოთხოვნა, რადგანაც ის მოთხოვნათა ჩამონათვალში პირველ ადგილს იკავებს. გაუქმდეს ხელშეკრულება, რომლის მიხედვითაც თურქულ კომპანიას 99 წლით გადაეცემა ასობით ჰექტარი მიწა. აქციის ორგანიზატორები ღიად საუბრობენ იმის შესახებ, რომ სწორედ მიწასთან დაკავშირებული მოთხოვნა არის მთავარი მოტივაცია, რამაც გუშინ ადამიანები, ათასობით ადამიანი შეკრიბა ქუთაისის ცენტრში. მიწის გადაცემის საკითხი ეს უთავო. მიწის გადაცემის საკითხი არის ძირითადი მომენტი ჩვენი ერისხმიერებაში და შეუძლებელია სხვა რამის გამოიღვიძებინა ამდენი ადამიანი. ამას კიდე დაემატა ალბათ ის შეცდომას დავარქმე მე, რაც დაუშვა კომპანიის მენეჯერმა, როცა გარკვეულად უპატივცემულობა გამოხატა საწინააღმდეგო აზრის მქონეთა მიმართ. და ამან გამოიწვია მე დარწმუნებული რომ გააძლიერა ის მუხტი. ხელისუფლებისგან არ არის სწორი ეს უბიძგოს ძალის გამოყენებისკენ ვინმეს საზოგადოების ნებისმიერ ნაწილს. და თუნდაც აი ჩვენ გავართ პოლიციასთან პირისპირ ან კომპანიასთან პირისპირ, თუ ეს პოლიცია არ იქნება აქ და ძალიან დიდი თავშეკავებით ვიქცევით და ჩვენგან გამორიცხულია საორგანიზაციო ჯგუფი, არავითარ შემთხვევაში არ დაუშვებს რაიმე ქვის სროლის მცდელობას. ჩვენი ყველასი მიზანი იყო გუშინ რაღაც დაპირისპირება არ მომხდარიყო აქ, ამიტომ პოლიციაც თავიდანვე გავრთხილებული იყო, რომ რადგან ადგილმონაცვლეობა მოხდა ჩვენი აქციის, არ მომხდარიყო გაბნევა ამ ხალხის და ჩვენ თვითონ ეუთხარით, რომ გზაზე დამდგარიყვნენ და არავინ გამოეშვა ძევით და ყველასთვის ეთქვათ, რომ აქცია არის მოედანზე. ამან გამოიწვია ის ხალხი, როცა მოადგა, მათ ჩათვალეს, რომ გზა გადაუკეტეს და ამას მოყვა შეხლა შემოხლა. ჩვენ ახლა ველოდებით კონკრეტულ ნაბიჯს ხელისუფლებისგან ჩვენი მისამართით. აი რა ნაბიჯებს გადმოდგამს, როგორ გაითვალისწინებს იმ ყველაფერს, რაც ჩვენ ნახეთ გუშინ ცენტრალურ მოედანზე ქუთაისში. და კიდევ ერთხელ ვამბობთ, ახლა თუ ამის ასე ვთქვათ არ გათვალისწინება მოხდება, ანუ გვაქვს დათქმული ამისთვის 14 მარტი თარიღი და მთელი ის ხალხი პირობას ვიძლევით, რომ ყველა მიქვედავდეთ პირობა, რომ მოვალთ და დავდგებით იქ და მოახდინეთ ქალაქის პიკეტირებას. რიონის ხეობაში გრძელდება უწყვეტი პროტესტი. იმ შემთხვევაში, თუ ხელისუფლება არ დათმობს პოზიციებს, ორ კვირაში ისევ გამართება აქცია ქუთაისის ცენტრში და როგორც ორგანიზატორები ამბობენ, ეს აქცია პიკეტირებაში გადაისტება.